Միկրոավտոբուսებში მგზავრთაფეხზე დგომა, როგორც სამართალ დარღვევა, ისჯება საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსის შესაბამისად და ჯარიმის თანხა 30 ლარს შეადგენს. მიუხედავად ამ ნორმისა, სამარშრუტო ტაქსებით ფეხზე დგომის ხარჯზე ხშირად განსაზღვრულ რაოდენობაზე მეტი მგზავრი გადაადგილდება. პრობლემა თავს განსაკუთრებით ღამით ბათუმი-თბილისის მატარებლის გასვლის პერიოდში იჩენს. მგზავრების სიმჭიდროვით გამოწვეულ დისკომფორტზე საუბრობენ და აცხადებენ, რომ პრობლემას მიკროავტობუსების მარშრუტებს შორის დიდი ინტერვალი ქმნის. მათი თქმით, მძღოლები საღამოს საათებში მუშაობას ერიდებიან, იგივე გარემოებაზე ამახვილებს ყურადღებას სატრანსპორტო საშუალების მძღოლიც. არის თუ არა არსებული პრობლემა ცნობილი მერიის შესაბამისი სამსახურისთვის და როგორ აპირებს მის მოგვარებას თვითმართველობა, იხილეთ ჩვენს მთავარ გამოშვებაში. საღამოს დაახლოებით 10 საათისთვის უკვე 31-24 მარშრუტების მოძრაობა ცირდება, რაც შეუძლებელს ხდის თუ დაგაგვიანდა სამსახურიდან ან მატარებელზე გეჩქარება, დროულად მიხვიდე ან სახლში, ან მატარებელს მიუსწრო, რადგან ეს აი გამოწვეული მარშრუტების ნაკლებობით და ხალხის სიმრავლით. ადიხარ მარშრუტკაში, სადაც ფიზიკურად ადგილი არ გიწევს, ან ჩანთაზე გიწევს დაშდომა, ან კიდე რავი, უხერხულ ფორმებს ხებულობ, რომ რამინდარად ჩააღწევან მატარებლის ადგილში ან სახლში მიაღწევან. დამთავრებას ამუშავებს გიან მოდიან. გადაკეთებული ისეთი არაფერია. მატარებლის პერიოდში როგორ? მატარებლის პერიოდში არის. ანუ ფეხზე დგომა. ეს ნახევარი საათი 40. მარშრუტები ძალიან ბევრია. ძალიან ბევრია, შეიძლება. ალბათ მინის და ერთი საათს სხვა გამოვაში ალბათ გროვდება ხალხი ამ პერიოდში.